ფილმში და ისეთ კაბინეტო. ახლა დაიწყე პირსახე. მოდი წავისოთ კრემი. აა, როგორ მომწონს. დღეს პირველ საათზე ვარ ჩაწერილი როგორც იქნა კბილის გაწმენდაზე. ესე იგი კბილის გაწმენდის ფასი ყოფილა ადგილებს მიერ. არის ადგილები, სადაც ღირს 80 ლარი, 60 ლარი. რუსთავში მაგალითად 60 ლარი ღირს. და აქ ჩვენთან 120 მინდხარა. ხო. და რა ვიცი, ნახოთ როგორი აქვე ვინც არის აქვე ჩვენთან. მე ეს კბილი მაქვს ამ კურნალო. ბულემიის პერიოდიდან აი აქ მეექვსე კბილები ხო არც ერთი არ მაქვს, მე ბავშვობაში მქონდა ის რა. არც ერთი კედელი აღარ ქონდა და ამომიღეს. და აი მაგის წინა მეხუთე რომ მოსეც რეალურად მე საღაჭადო იყენებ. აქეთ ღრძილი ფაქტიურად აღარ არის. ადრე მითხეს ოპერაციასავით უნდა გაკეთდეს, ეს სხვა ადგილიდან აიღო ქსოვი და აქ გადმოიტანა ჩააკერო და აღარ მივედი რა თქმა უნდა. ანუ გარდა იმისა რომ დასაპლომბია და ანუ ტკივა არავინ და მიყანყალებს კიდეც როცა მაგალითად აქეთ ხარ ეს ესეა რაღაც მყარს ვეღარ ჭამ. და ყანყალებს კბილი და მეშინია და არ მინდა რომ მომძრეს. აიცი და გვიანებული არ არის იმედია, იმიტომ რომ საერთოდ აღარა აქ წინის ღრძილი. რამდენი წელი აიცი მქონდა ჯერ ცოტა მერე კიდე მერე კიდე და ეს და უკვე დრო აიცი თასახში ვარ და ყურადღების მიქცევა დაიწყო. ჩამწელობაზე და კბილზე და რავი ყველაფერზე. ეს საღამოს წავისვი სახში რომ მოვედი. ულამაზესი ფერია. აი ეს ფერი მოიცოთ. ახიტრა საყალოდ იხსნება ეს. აუ ხელი იმიანი მაქვს ახლა. ტკბილიანი მეკი, კრემიანი. ეს ჩამოვიტანე. ჯერეს უნდა წამის. ახტრალა მოზია პროსტა. მერე აი ახ 100 მეტრია და მიტოვა მე იმან. ჰილერმა. ეგეც გასასწორებელი მაქ. არადა ცხოვრებაში ერთხელ მქონდა 1 მილილიტრი ზემოთ და ქვემოთ ჯამში. ტანგილიანად. ანუ ეს სუდად გაკეთების ბრალია თუ მიგრაცია განიცადა. აი ეს ოშენ აფენ. აი ეს ეხლა მინდა რაიმე ყავა. ახლა მოძია უბრალოდ. უნდა როგორ რაღაცნაირად ადიდებს არა ეგრე ბეტოჩებს. ამას ეფექტია. აი მე ტელეფონი მივარტება ხელი. ხალიო მიყიალებს. გოშინ. თურმე ელასო თქვი. სალამოსკენ. დედა მინდა. და მივიტიათი, არ მაგას არასდროს არ ამბობდა ხოლმე, რომ ცოტა პატარა იყო. თუ კარგად იყო ძალიან. თუ რატო, მაგრამ ხასე უთქვამსა ასე ძალიან გიჩვენებს. მაგრამ არა, შენ ხოს ერთად ვართ. ადა, ხო მჭირდება საკჭერ ეს ციტრები, ამ გულ მომწონს ეს. აი ძალიან, აი ძალიან კარგად ვიყავ ეს, ძალიან ისე კარგად ვიყავ. აი რა, ძალიან გამოვცენ. ვიდეოში ალბათ ნახავთ ჩემს სახეს და ჩემი სახიდან გამომდინარე ალბათ
მიხვდებით როგორ კარგადაც ვიყავ, იმიტომ რომ აი ძალიან მაგრიყავ. ძალიან მომერა, სოფტი, ძალიან. და ისეთი პრეგნო და მუსიკას ვიცი. გამიშლება თوارა ვუდავია. ისეთი პრეგნო ვიყავ. სწორედ დავიწყნა. ძალიან. ძალიან მიყვარან. ა ჩემი ადამიანები, ვინც ჩემს გულში შემოვლენ, მეც მოუშვებ და ისინი შემოვლენ. აი ერთ დროულად როცა ხდება. ანუ მე ძალიან მიყვარენ ეს ადამიანები უზომოდ. აა ის ავატურე ის ყავა, მაგრამ ნატომაც თან ისეც მინდა და ჯერ ამას დავლევ და მე იმასაც დავლევ. ასე მოვიფიქრე. ესე იგი სექტემბერი დავასრულე ორდღიანი კარგი წამით. გუშინ სექემბრიალ წამეთ. ესე იგი ჯერ ის როლი იყო რაღაცა საოცრება, ანუ აი ხელი შემწვარი როლი, რომელიც მე არ მქონდა რატამი. აუ ჩემი მომზადებული კი, მაგრამ ესე ის მოიცა გამომცხარი მქონდა გამონაწილი, აღარ შუში 24 როლი მათი უნდა ეგო ყველაზე ისეცია რაღაცნაირი და ანუ მე ცირება მოიწურა და სანამ წავშალე ესეც კი გამომცხარი ანუ გადავწი. ხო და მოკლედ აი ესეთი გემრიელი როლი შემწვარი, შემწვარი ფაქტორი მქონდა ნაკამა, აი ესეთი გემრიელი როლი მე გავიცი. არ მიჭამი, აი ესეთი გემრიელი იყო და მე მეორე რო შეუკეთე, ცოფი მქვა ჩემი ძალიან გემრიელი იყო და მეორე რო შეუკეთე, მესამე, ანუ თვითონ ხო ქონდა და კიდე ერთი შეუკეთე, ბაბალა, ნახევარზე. და ეგ მესამე რო შეუკეთე, ეგ არ იყო ისეთი, ვერ იყო ისეთი. არადა ძვირიანი იყო, 57 კლარიანი იყო, მაგრამ ამა ვიცი, აი ვერ, ანუ გემოები ვერ იყო ისეთ მანეში ჩამჯდარი, როგორც ამაში. ხო და ასე მოკლედ მე ლოლიტაში წავედით და რაღაცა ეს ეწერა შოკოლადის რაღაცა ბრავ, ანუ გვეგონა რაღაც ეს ბისკვიტი იყო, მე რეკონდა კრემი შოკოლადის, შოკოლადის ბისკვიტი შოკოლადის კრემით, მე არაქისის კარაქიანი, არაქისის კარაქიანი ნაყინი და მოგვიტანეს პეჩენია იმაში საცხო ფორმაში პეჩენია, რომელსაც ჰქონდა, ანუ ჯერ ეს არის აი ისეთი პეჩენია ხვიერი, რომელსაც ძალიან ბევრი კარაქი აქვს, მე შაქარი, მე შოკოლადის მარცვლები კიდე და მე ზემოდან ნაყინი, რომელიც იყო არაქისის კარაქი და ანუ იმედენად მძიმე იყო და ყავა კიდე ამერიკა 15 ლარი და ხალხო და ჯერ ხო ჭიქებში რო ეს ხა და მე აი ფერი აი ფერი არ ქონდა ყავას, რა ვიცი, მე წავედით მაკში ყავის დასალევად და აი დავლეთ კარგი ყავა, ალუბლის ღვაზლები მიარა და ეს ვერ ვჭამეთ ეს ნამსხვრევი ლოლიტას და მოგეთ აი ასე ასეთი ამბავი ქონდა.
ჭედავს, ეს დასატენი იყო და ეხა დავტენე, ეხა ჩავსვლი, მე ჭედავს. დღეს არის სექტემბრის ბოლო დღე, ძვირფასებო. ბოლო დღე 30 სექტემბერი. არ ვიცით სექტემბერი 30 თუ იყო, 29 დავწერე. ძალიან ხშირად ნულის ნაცვლად ვკრიბავ ხოლმე ცხრიანს. და ეს ხელა სადამე 70 კილო რომ მინდოდა დამეწერა ვიყალბიტი 69 დავწერე. და უიო რამ ხელა წונה და მე დავხედე და 69 დამეწერია. ან 69 არ ყოფილა არც ეხლა და მგონი არც არასდროს არ ყოფილვარ. თორნიკეზე რამდენი ვიყავი? 50-დან 27 მოვიმატე, 77. ეგ იყო მთელი ჩემი ცხოვრების ყველაზე მაქსიმალური წונה, 77. ხო. ესე იგი შოკო 16 იყო ხო? ხო. ოკეი, გაგრძელებთ. გაგრძელებთ. არ არის მარტივი. გინდა რო დაუბრუნდე ძველ ჩვევებს. გინდა რომ აი ორი დღე რომ ზედმეტი ჭამე, კიდე ზედმეტი ჭამო. მაგრამ არ გინდა რომ დაკარგო ის შედეგი, რაც გაქვს. არ გინდა რომ აი ეს სიხარული, ანუ მე ყველაფრად მიიღირს აი ეს სიხარული. რო ეხა სოფიმ წასწმელი გამომიგზავნა და მისი 36 ზომა შარვალი ჩამეტიდა, რა მარტო ჩამეტია, კარგად მაქვს, ანუ მაგალითად 58 კილო რო ვიყავი, ანუ გაზაფხულზე, ანუ 4 კილოთი მეტი, ხო? 4 კილოთი მეტი. ანუ ვერც კი ვიოცნებები, რომ მისი შარვალი მე ჩამეტიოდა, იმიტომ რომ მას ანუ ფეხები და ეს ქვედანაწილი თხელი, ხო, ჩემს ავიც ეს ტიპუტკუნა ქვედანაწილი არ აქვს და ან ფესკი ვიოცნებები. დაჟე ხა რომ მითხრა ჩავდეოთ ან ღია ფერის, რომ მეთქი, აი მე იმედია ჩავალთქო რა და თუ ვერ ჩავალ და мотиваცია მეკნება რომ ჩავიდეთქო და ის ზუსტად კარგად მაქვს ეხლა. ჩემი რო ვიყიდე რომ მქონდა მაშინ, ესე მაქვს ეხლა ეს. და 50-ს აი ესე მეკნება. რატომაც მინდა ერთჯერად ის სუპი უნდა ვიყიდო. უი გამავიწყდა სნიკერსი რომ აქვს. მე ხარდა. ხაჭას პეჩენია. ერთი შეფუძა წუხა შეჭამეს და მეორე დილას გახსნეს. ეგამდა ბავშვმა. მე თვითონ შევიხვედი რომ ერთიც არის. თან ძალიან დიდი მუღამი აქვს ამას. კეთებას დაშლექს. ოქტომბერში ნახოთ. რამდენი ვიქნები ოქტომბრის ბოლოს? ორმოცდათამეტი და შვიდზე ვიყავი. მე რა ორი დღე მივაბი.
ზღაპრულად ახლა ბატანეჭი ყოლი და ვსიო დილას მეტი აფიანი და გუშინ ვიყი და ჩემთვის ეს ხმელი ყველი ოჯახისთვის ჩაულებრივი Рамет и крами, ой. Хода фурме дасатани იყოს და ბუნი არ შემიძლია ჩაკ გამოიერთო ტელეფონი. აი თითქმის უკვე გაკეთებულიო იყო ვიდეო. დიდ ვიდეოს თითქოს უნდა. მე თავიდან კიდე. და თავიდან გავაკეთე მე კიდე. მე რატოცა მიეცია მეღარ გავწელი. და მიზია. აუცილებლად ხარ წამო. ძიან. ტელეფონს აბა ხოდა ესე ერთი ამბავი დღეს გავიკეთებ ციციგულას ყველით ევა სათხარ ხარ ფეხი და გისვლდა ძე მოდი მოდი ჩემო გაჭერეთ ამა გამოდი ვაბანაოთ, მაგრამ არ მომიციუდე ახლა შენ მაგის ბანაობებში.
ახახო ზაფხული აღარ არის, ყოველ შემოდგომა. შემოდგომის პირველი თვე გავიდა. რა თამერე? რაო? რაო დედა? მოდი აქ მოდი, მოდი. მოდი. მოდი ნახე. აი. აბანო. დავქნა აბა, არა ვაკეთო. აა ქნე რა გავაკეთე 51 გრამი იყო ცე მიმახსოვრე ასე რა ამაზე ფერი არა ეს პომადა აი ჩვენი ცვე ფერის ტიპი ხო ქვია ცვეტა ტიპი ფერის ტიპი გოგოი ფუხთა ძალიან ეს ფერის პომადა ასე არ მოცეთ 11. ეს არის ჩემი ძილის ყובה, მეტი ხარ მინდა, იმიტომ რომ ცუხელა მე ამას მაკარონი უნდა და რომ მოვედი და ვიდეოს რო ვაკეთებდი, ხო და მაკარონს შევუწვი და ყველით და ყველი და მაკარონი მე ვჭამწო. ცუხელ ღამე შუა ღამისას კიდე თან ისეთმან აჭამა და დაკვირა. ამიტომ ფიდად ეხა რო ვქო რომ შეამენთ კი არა, მაგრამ რაღაც აი აი ცხელი რაღაცა სითხე, ტკბილი მინდოდა ყავასთან ცხელი სითხე და ისიც მინდა ყველით. ოღონდ ცუცივია, უნდა გავაცხელო. ეხა ჩავრელაქსები. და ის ვიდეოს ქვეს გავაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ვიდეოა და მინდა რომ ქავერიც ძალიან მაგარი კონდეს. ფაჩი ხო მარია შხაპელიას ხო ყველაფერი კარგად არის ყველაფერი აი ასე და კიდევ უფრო მაგრად იქნება და მარიამსაც რა თქმა უნდა იხილავთ ანუ ცხოვრება ისეთია ხანასია ხანისია ხანის ხდება ხანის ხდება აი ეს არის ასე ასე არის ერთო ადამი მკვდარია ხო როცა ცოცხალი ადამიანი აი ასეა სულ კარდიოგრამას ავი ყველაფერი ხო და ადამიანები იმას თავის ცხოვრება აქ იმას თავისი და როცა ახერხებენ მაშინ იკრიბებიან, მაშინ ხვდებიან და თავი საერთოდ ჩვენში არაფერი არ იცვლება. ეგ არის თავი. თან ჩვენ ყველაფერი დაეწყობა და აეწყობა როგორც საჭირო. ფისო საწახვედი ესე იგი, მინტრიალდები და უკვე არის სადა არის? აი აქ. აქ მოგიტან მაგას, მოიცა. აქ მოგიტან და აქი თამაში. ფისა. ვიდეოს გავუკეთებ ქავერს, ამას შევჭამ, დავლებ, თან ვიმუშავებ და მე კიდე გავაგრძელოთ ბოტასები მაგას არაცხი. ვერაფერ დავატყენე საშველი, საშემოდგომო თეთრი. ხო და როგორღაც დღეს უნდა გავრეცხო და კიდე კბილზე ვარ დაზნაი.